ყოველთვის ვიმეორებ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არის პარასკევი დღე, გვაქვს ტრენინგის დღე. Და სხვათა შორის აქვე ვიტყვი, რომ პარასკევ დღეს დაგვემატება ერთი ძალიან სერიოზული საათი, ეს იქნება 4-დან 6 საათამდე, ზუმის ტრენინგები, სადაც ჩვენ ზუმში შევიკრიბებით და ვიმუშავებთ კოუჩინგის პროგრამით. Vince Aritzis that was Estreba, he did a very good job. He's got what's had. Aramardo Parasco, some shabbats at school, never said it training. Who's had a squad ruby box share, Cheruli Damas, come what's had a kid or a chachi, never come with had a pull. Darache had a revandal trainings. Now do what Aris is at his happy travel, Romelis, him, Zumis training gives there is Gansaki, what Amas, the Drusel of Cardot, with a no box, I is poor Matti. That is poor Matti, a company is poor Matti. Რომელიც გვეუბნება, რომ ყველა ადამიანს, აქციონერს, ინვესტორს, პარტნიორს, აქტიურ მონაწილეს თუ აქტიურ მომუშავეს, ყველას აბსოლუტურად არის საკითხები, რომელიც ჭირდებათ და აი ამ საკითხებთან დაკავშირებით შეიქმნა მიროპოლისის პლატფორმა, სადაც ჩვენ ვეხმარებით ყველა პარტნიორს. Რამდენი ხანიც არ უნდა იყოს ადამიანი, ასე ვთქვათ, რეგისტრირებული პარტნიორი კომპანიაში, უკვე ინვესტორი, უკვე აქციონერი, რომელმაც სერტიფიკატიც მიიღო და ასე შემდეგ დაამთავრა თავის განმადება და ზოგიერთმა კიდე არაერთი იყიდა. Აი მიუხედავად აი ამ ხანგრძლივი თანამშრომლობისა, მეგობრებო, ყოველთვის არის ხოლმე საკითხები, რომელზედაც პარტნიორები მუდმივად სვამენ კითხვებს. Ან აქვს რაღაც პრობლემა ტექნიკური, ან უნდათ რაღაცის მოძებნა. ხანდახან ისეთ კითხვას მისმენს, ვთქვათ, 2-3 წელი თანამშრომლობის შემდეგ პარტნიორი, რომ კლიენტი თუ პარტნიორი ვინც არის, ასე ვთქვათ, ხო, ჩვენი წევრი კომპანიის, გამიკვირდება ხოლმე, რომელიც არის პლატფორმაზე და ფიქრობ ხოლმე, ნუ თუ არასოდეს არ ქონდა შემთხვევა, რომ მას ეს დაჭირვებოდა. Მაგრამ ნუ რას ვიზავთ, ხო? Платформа თავიდან ბოლომდე შესწავლილი აქვს ადამიანებს, რომლებსაც ჭირდებათ რეფერალური პროგრამა. Მაგრამ ვისაც ეს არ ჭირდება, არ უფიქრია, რომ გამოეყენებინა უფრო სწორად, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, შეკითხვები რჩებათ ხოლმე და რაც დრო გადის, იმდენად უკვე ინტერესდებიან ჩვენი ინვესტორები რეფერალური პროგრამით, უკვე ძალიან ბევრი ინვესტორი ზოგი ჩემი სისტემის თანამშრომელია და ზოგი საერთოდ ჩემი სისტემის გარეთ, ნუ საქართველოდან, მაგრამ ჩემ სისტემაში არ არიან, ხო? აი თქვენ წარმოიდგინეთ, ისინიც კი მიიღავენ ბოლო ხანებში ძალიან გააქტიურდა ხალხი და მეკითხებიან ამ რეფერალური ბულების საკითხებს და ასე შემდეგ. ეხლა მე იმ ადამიანებს, ზოგი არის დღეს ჩვენი ასე ვთქვათ, დამსწრე აუდიტორიაში, რომელიც არის ზოგი ჩემი სისტემის თანამშრომელი, ზოგი არ არის. ზოგიერთ სახეზეც არ ვიცნობ, თუმცა მე მათ მივეცი ეს ბულები, ჩემ ჯგუფებშიც არ არიან და ალბათ დავამატებ, თუ ენდომება თვითონ რომ დაემატონ ჩვენ ჯგუფებს, ჯორჯიას და ასე შემდეგ, რაც აქვს Skype-ში, რომ მათ მიიღონ ხოლმე ეს ინფორმაცია, რასაც ჩვენ პარასკევობით ვატარებთ, იმიტომ რომ ეს არის კომპანიის პლატფორმა და ეს ეკუთვნის ყველას. ყველა ადამიანს თუ კი ვინმეს ოდესღაც რაღაც უკიდია, ან თუნდაც დარეგისტრირებულა, ხოლოდ დარეგისტრირებულა და ასეთი სტუმრებიც ყავს დღეს ჩვენ. გაუგზავნენ მე მათ ეს მული, ძალიან კარგი რომ შემოვიდნენ. Და ამიტომ მე დღევანდელი ტრენინგი ჩავთვალე, რომ რამდენადაც ეს კომპანიის პლატფორმა მოდით და ყველასთვის ჩავატაროთ ისეთი ტრენინგი, რომელიც ყველას ჭირდება. და იმ კითხვების მიხედვით ავაგე, რომელიც მათ მე დამისვეს და დაინტერესდნენ კონკრეტულად არის აქ ლაპარაკი რეფერალურ პროგრამაზე, ხო? აი ახლა მე მაგალითად გასაგებია, რომ პლატფორმა ყველა მიცით, მეგობრებო, მაგრამ მე გავაზიარებ ჩვენს პლატფორმას, გავაზიარებ და აქვე გაჩვენებთ მეგობრებო იმ დეტალებს, რომელიც შეიძლება რომ გაინტერესებდეთ ზოგიერთ ჩვენს დამსწრეს. Რა თქმა უნდა, ბევრმა იცის ეს, მაგრამ რამდენიმე სტუმარი ყავს, ნუ სტუმარი არ არის, ჩვენი პარტნიორია, რომელსაც აინტერესებს დეტალები და მოდით გავიაროთ, ხო? Ну, и თუნდაც ეს პირველი ნაწილი ახლებს ვისთვის ვიტყვი, აქ შეგიძლიათ ამ თვალს რომ დააჭერთ, ნახოთ თქვენი ბონუსი რამდენი გაქვთ და ასე შემდეგ, ან ძირითად ანგარიშზე როდესაც თანხას დადებთ, აქ როდესაც დააჭერთ თვალს გამოჩნდება თქვენ რამდენი აქცია გაქვთ ნაკლები ან რა განმადება სიხდით. აქედან შეგიძლიათ საერთოდ ჩაკეცოთ ეს ნაწილი, ხო?
და აი ამ პირველ ნაწილში პარტნიორებში მე რუსულად უფრო ვაკეთებ ლავირებას, ბოდიშს გეთით რუსულისთვის, ქართულიც არსებობს, კარგად იცით, თქვენ გადახავთ ქართულზე, ხო? აი ამ პარტნიორების მენიუს ნაწილში აქ არის ინსტრუმენტები პარტნიორის, აი ეს. აქ დააჭერთ და გადადიხართ აი ამ ინსტრუმენტებში. ახლა ნახეთ რა საინტერესოა ეს გვერდი ყველასთვის, ახლებისთვის მითუმეტეს. Ახალ ადამიანს საერთოდ რომ არავინ აუხსნას პრეზენტაცია, ან საერთოდ რომ არ ესწრებოდა ჩვენს პრეზენტაციებს, თუმცა აქვე მინდა ხაზი გაუსვა. Პრეზენტაციებს აუცილებლად უნდა დაესწროთ, მეგობრებო, იმიტომ რომ ეს პრეზენტაციები არის სულ მრავალფეროვანი. ამ პრეზენტაციებზე 4 შაბათობით არის ჩვენი პრეზენტაციები, ყოველთვის არის ლაპარაკი სიახლეებზე და იმ ძირითად თემაზე, რომელიც კომპანიის მიერ არის მოწოდებული და გვეუბნებიან, რომ ეს ყველა უნდა იცოდეს. აი სირცხვილია, რომ თქვათ, ნუ გამოვიყენოთ ეს სიტყვა, რომ არის სირცხვილი ჭალებში, ხო? რომ ადამიანი ასეთ კომპანიასთან თანამშრომლობდეს, იყოს აქციონერი, იყოს პარტნიორი და არ იცოდეს მისი პრეზენტაცია 5 წუთი მაინც რომ ილაპარაკოს ამ თემაზე. აი ჩვენ წავაწყდით აი ამ ბოლო ხანებში, რა თქმა უნდა, ეხლა შეიძლება აქ ესწრებიან ეს ადამიანები და ნამდვილად გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ ჩვენ წავაწყდით საოცარ რამეს 3 წლის პარტნიორმა, ასეთი რაღაც თქვა, რომ მთხოვენ პრეზენტაციას და მე არ შემიძლია რომ ეს მოუყვე. 3 წელია აქციონერია ადამიანი. წარმოიდგინეთ თქვენ, რომ რისი აქცია იყიდა, ის კი იცის და მოეწონა და ყველაფერი მოსწონს და მომავალსაც ხედავს, მაგრამ ეს კომპანია და ეს თემა და ზოგადად ანატოლი იუნიცკის პროექტი, SkyWay-ის ინოვაციური ტრანსპორტი, ხვალინდელი ჩვენი ლამაზი მომავალი, ჩვენი შვილების მომავალი, ხო? წარმოიდგინეთ, რომ ამის გარშემო ადამიანი ვერ შეძლებს 5 წუთიან და 10 წუთიანი პრეზენტაციის ჩატარებას, ნუ პრეზენტაციის ჩატარება ახლა ისეთ რთულად მოგეჩვენებათ, აქ არის ლაპარაკი ინფორმაცია, რომელიც შეიძლება მე სწორი ინფორმაცია პროფესიონალურად გადავცე ჩემს მეგობარს. წარმოგიდგენ, აი თქვენ თუ წარმოგიდგენიათ, რომ ასეთი რამე შეიძლება ყოფილიყო. თურმე ასეთები ბევრი არიან. იმიტომ რომ მათ არ ყავდათ სპონსორი, ან თუ ყავდათ ესენი იყვნენ სხვა ქვეყნებიდან და თავიდან ურთიერთობდითო ჩვენ სპონსორთან, მაგრამ შემდეგ საერთოდ დავავიწყდითო. თუმცა კომპანია ძალიან აქტიურად მუშაობს ესეთ ადამიანებზე, რომელსაც სპონსორი არ ყავს, ძალიან ხშირად რეკავენ მათთან, ან მისდით ელექტრონულ ფოსტაზე მათ მისდით წერილები, სიახლეები მისდით. საერთოდ რო სპეციალურად პრეზენტაცია ადამიანმა არ ისწავლოს, მეგობრებო, ახალი ამბები, რომელიც ელექტრონულ ფოსტაზე თქვენ მოგდით და მე გაჩვენებთ ახლა აი ამ ახალ ამბებს, საიდანაც მოგდით, ხო? გადავალთ მაგ მენიუშიც, ხო? მარტო მაგის წაკითხვით ისწავლეს ადამიანი პრეზენტაციას. თუმცა მაინც თვლიან, რომ აი ეს პრეზენტაცია, რომელიც შეიძლება რომ მე მეგობარს ჩაუტარო, 5-10 წუთი რომ ვილაპარაკო, ხო? ამას უნდა რაღაც სპეციალური სწავლა. Ну, მოკლედ. ეხლა მე რატომ გავხსენე პლატფორმა და რატო გაჩვენებთ, რომ რატომ არის ჩვენი პლატფორმა თავიდან ბოლომდე ძალიან ძლიერი ინსტრუმენტი ყველა ადამიანისათვის. ნახეთ რატომ არის. დავიწყოთ აქედან. პარტნიორები. ესე იგი ნიშნავს, რომ პარტნიორების მენიუში არის ისეთი ინფორმაცია, ინსტრუმენტები პარტნიორის ინსტრუმენტებში, ხო? ისეთი ინფორმაცია, რომელიც ჭირდება ყველას. ნახეთ, აი ეს ბმულები, რომელიც არის საიტზე, რეფერალური ბმულებია. არის მაგალითად ბმული, აი ამისი, მთავარი რო წერია, რა არის მთავარი ჩვენს კომპანიაში. აი ნახეთ, რა არის, ამასაც წერია главное, მთავარი. რა არის მთავარი ჩვენს კომპანიაში? მას აქვს დაკოპირების მექანიზმი, რომელიც შეუძლია ამ ადამიანმა დააკოპიროს და გაუგზავნოს თავის მეგობარს. თქვათ, საერთოდ არ უნდა და არახარ ხასიათზე რო ილაპარაკო. შეიძლება ხასიათზე არახარ, შეიძლება არ იცი რა ილაპარაკო, მაგრამ ეს არც უნდა უთხრა თქვენს მეგობარს, რომ მე ვარ აქციონერი, მე ვიყიდე ეს აქციები, ეს მომეწონა, ის მომეწონა და ასე შემდეგ, მაგრამ თან ეუბნები, რომ მე არ შემიძლია რომ შენ ეს მოგიყვეს, სირცხვილია, ხო? ამიტომ ნახეთ, ამისთვისაც არსებობს მექანიზმი. გასაგები ადამიანებს დრო არ აქვს თავიანთი ცხოვრებით, საქმეებით არიან დაკავებული. ეს მათთვის ერთ-ერთი დამატებითი პორტფელია, ასე ვთქვათ, ფინანსური, რომელშიც გააკეთა ინვესტირება და არის მშვიდად, რომ ის ხვალზე გამით თავის სარგებელს აიღებს. ძალიანაც კარგი, რომ ასე გააკეთა, მაგრამ არ ცალია იმისთვის, რომ ამ თემაზე იფიქროს.
ხო, არ ძალიან იმისთვის რომ ამ თემაზე იფიქროს, მადლობა. ხო? აი ამისთვის არის ყველაფერი გამზადებული კომპანიაში. გამიგეთ? ნახეთ. აი აქ არის მთავარი ნაწილი. აი ამ ვიდეოში არის ამ მასალაში არის ტექნოლოგიების ნაწილი. თუ ადამიანი ტექნოლოგიებზე არის აქცენტირებული, აი ამ ნაწილი და შეუძლია რომ გააგზავნოს აგერ დააკოპიროს და მხოლოდ ტექნოლოგიის შეხედას. ინ აქ არის ინვესტიციების ნაწილი, მეგობრებო, რომ ადამიანმა ნახოს რა ინვესტიციები შეიძლება გააკეთოს ამ კომპანიაში, ხო? და როგორ გააკეთოს რეგისტრაცია. აი ამის ვიდეოც კი არის აქ. აი თუ დღეს პარტნიორები რომლებიც აქ ხართ და არ გამოგიყენებიათ ეს დააკვირდით ამ მასალებს. ნახეთ, თავი რა არის კომპანიაში, ტექნოლოგიები რას წარმოადგენს ჩვენ კომპანიაში, ინვესტიციები რასთან დაკავშირებით და რა პაკეტებში და ასე შემდეგ უნდა გავაკეთოთ და როგორ გავაკეთოთ. ამ სამივეს ეს ადამიანები ეცნობიან და შემდეგ არის მეგობრებო სტრანიცა რეგისტრაცია უკა, ესე იგი ეს არის გვერდი საიდანაც შეუძლია მან რეგისტრაცია გააკეთოს. აი აქ ნახეთ, აკოპირებ და აგზავნით. ეს ერთი ნაწილი, რომელიც შეგიძლიათ თქვენს მეგობარს თქვენი საუბრის და პრეზენტაციის ჩატარების გარეშე გაუწიოთ ექსკურსია მძღოლობა, ასე ვთქვათ, ხო? აქ არის მეორე ლენდინგები. აი ეს ლენდინგები არის უკვე ბმულები, რომელიც იგზავნება მეგობრებო სპეციალურად უგზავნით ადამიანს, რომ ის დარეგისტრირდეს. აი ამ ლენდინგებში ნახეთ როგორ არის დალაგებული. აქაც არის რამდენიმე ვერსია. არანაირად არ არის ადამიანი შეზღუდული, რომ კომპანიამ ერთი პრეზენტაცია რომ მოგვაწოდა, ამის იქეთ გზა არ გვაქვს, ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, ვიღაცა თვლის, რომ აქ კიდე მეტი უნდა ვილაპარაკო, ვიღაცა თვლის, რომ ნუ ახლა ეს რა არის, ახლა ამაზე ადამიანი როგორ წამოვა დასარეგისტრირება და გასაფორმება, რაღაცა უფრო სხვანაირი უნდა. აი ეს შეგრძნება რომ არ ქონოდა ჩვენს პარტნიორებს, აქ არის მეგობრობა 6 ვარიანტი. აი ნახეთ, აქ არის ეკოლენდი. თუ თქვენ გინდათ, რომ ადამიანია ისეთი ხასიათის, იცნობთ ამ ადამიანს და ისეთი ხასიათის არის, რომ უფრო მეტად აი ეს ვარიანტი მოეწონება, თქვენ შეგიძლიათ ეკოლენდი გადაუგზავნოთ. თუ არის მაგალითად ადამიანი, რომელიც კონკრეტულად რაღაც უფრო ბიზნეს პროექტად უყურებს ამას, შეგიძლიათ ეს გადააგზავნოთ. თუ მაგალითად არის ადამიანი, რომელსაც მხოლოდ ინფორმაციული საკმარისია და ასე შემდეგ, ყველგან ყველაფერი არის სავსე ინფორმაციით, მაგრამ არის მიმართულება, ვთქვათ, ეკოლოგიური მიმართულებით არის, აქ სხვა მიმართულება, აქ ვთქვათ, ინფორმაციული მიმართულება და ასე შემდეგ. გამიგეთ? და არის შემდეგ სამი ვარიანტი აი ამ რეფერალური ბუნის, რომელშიც არის ყველაფერი. გამიგეთ? თავიდან ბოლომდე ყველაფერია. აქ არის ინვესტიციებიც, აქ არის ინფორმაციაც, აქ არის რეგისტრაცია, ყველაფერი ერთად არის. აი აქ ამ დანომრილი ლენდინგები პირდაპირ შეგიძლიათ დააკოპიროთ. ამაში იმდენად სრული ინფორმაცია ყველაფერთან დაკავშირებით, რომ თუ კი ახალი ადამიანი და უნდა რეგისტრაცია, აი ამ ბულებს აგზავნით ხოლმე, რომელსაც აწერია ნომერი ლენდი 1, ლენდი 2, ლენდი 3. მიხვდით, ნახეთ, სულ ერთ მენიუს ერთ ნაწილში შევედით და რამდენი რამე ნახეთ. და კითხვა იყო ასეთი: მე მინდა ჩემს მეგობარს, აღარა აქვს მნიშვნელობა რამდენი ხნის ინვესტორია ხო ეს ადამიანი, ჩემს მეგობარს ავუხსნა, მე არ ვიცი და დამეხმარეთო. ესე იგი მე უნდა ჩავუტარო პრეზენტაცია, როდესაც ეს პრეზენტაცია ფეროთხელაც არ იცოდა მან ეს. გასაგებია, რომ აი ეს არ იცოდა და კარგია, რომ ეს ადამიანები დღეს ჩვენთან მოდიან, გვიკავშირდებიან და კომპანიაში დაურეკია და არც იცოდა, რომ საქართველოში ესეთი აქტიური ჯგუფი მუშაობდა. ხო არის საოცრება. ამ დროს, როდესაც ჩვენ რაღაც ღონისძიებებს ვატარებდით 3-4 წლის განმავლობაში, ხო? რასილკას ეძახის კომპანია. ყოველთვის აკეთებდა ამ რასილკას, გაგზავნიან ინფორმაციას ყველა იმ პარტნიორთან, რომელიც ამ რეგიონში ცხოვრობს, მათ ელექტრონულ ფოსტაზე მისდით მოწვევა ჩვენ ღონისძიებაზე და ეს არაერთხელ გაკეთებულა და თუნდაც თავის პლატფორმაზე, რომელზედაც ჩვენ ვაქვეყნებთ ჩვენს ვებინარებს, ერთხელ მაინც შესულიყო და ვთქვათ, ენახა ჩვენ რო ვართ, ვარსებობთ კი არა, როგორ აქტიურად მუშაობთ. მოკეთ, აღთავარებულია ეს ადამიანი, გახარებულია, ბედნიერია და კარგია, რომ ესე იგი რაღაცნაირად მოინდომა, რომ შეეხმიანა კომპანიას. გამიგეთ? და ესეთი ერთი არ არის. საკმაოდ უხვად არის მთელს კომპანიაში ესეთი ადამიანები, რომლებიც არც პლატფორმაზე შედიან, არც ელექტრონულ ფოსტას ამოწმებენ,
თუმცა ელექტრონული ფოსტები ზოგს აქვს სპეციალურად შექმნილი SkyWay-ისთვის და აი ეგ არის პრობლემა. Თუ შენ მომქმედი, რომელსაც ყოველდღიურობაში იყენებ ელექტრონულ ფოსტას, ამას არ იყენებ და სპეციალურად ქმნი ელექტრონულ ფოსტას SkyWay-ისთვის ცალკე ქმნი, ხო? აი იმ ელექტრონულ ფოსტაზე აღარ შედიან, ან ავიწყდებათ, ან ეზარებათ, ან იშვიათად შედიან და ეს ინფორმაციები რჩება მეგობრებთან სულ არქივში. Და ნამდვილად ვერ იტყვის პარტნიორი, რომ კომპანია მის მიმართ უყურადღებო იყო, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად აძლევენ ინფორმაციას ყველას, ხო, გამიგეთ? ამის გარდა ეს ყველაფერი, რაც მე თქვენ გაჩვენეთ, რომელიც შეიძლება მუნჯმაც კი გამოიყენოს, აი საერთოდ რო ლაპარაკი არ შეეძლოს. ამის გარდა არის კიდევ აგერ პრეზენტაცია, მეგობრებო, ნახეთ. პრეზენტაცია, აპროექცია, აი ამაზე მეტი რა უნდა გააკეთოს კომპანიამ, ხო? ხარ ის პრეზენტაცია. Თუ თქვენ სპონსორმა ვერ მოინდომა, ვერ მოიცალა და ასე შემდეგ, ნახეთ რამდენი ვარიანტია. აი ერთი, აი ორი. ეს არის აბზორი, ეს არის ისტორია ეკოტექნოპარკის, ეს არის მოკლე პრეზენტაცია ინვესტორებისათვის. ფედავთ პრეზენტაციას. შემდეგ აქ არის შაბლონები პრეზენტაციისათვის და სლაიდები და ასე შემდეგ. ეს არის ტექნოლოგიების პრეზენტაცია და კომერციული წინადადებების პრეზენტაცია. აქ ყველაფერი ამასო დააჭერ, ჩამოიტვირთება, სადაც თქვენ გნებავთ, იქ გექნებათ ეს. Და ეკოლოგიური პრიორიტეტები რა აქვს ეკოლოგიის კუთხით კომპანიას? აი ესეც არის. ნახეთ რამდენია. ხედავთ. ამას ჩამოტვირთავთ. თუ გნებავთ ტელეფონში გექნებათ, შეგიძლიათ რომელიც თქვენ გინათ ჩამოტვირთოთ, ყველაფერს რა თქმა უნდა ვერ ჩამოტვირთავთ, ტელეფონი გადაისება, ხო? ჩამოტვირთეთ, მეგობრებო, რომელიც თქვენ მოგეწონებათ, რომელიც თქვენ ასე ხელთან ახლოს გექნებათ თქვენს ტელეფონებში და თქვენს მეგობარს, ახლობელს, თანამშრომელს და თუნდაც სრულიად უცხო ადამიანს შეხვდით და გაუხსნათ ეს ტელეფონი და აჩვენეთ, რომ თქვენ იცით ამ პროექტის შესახებ, ეს რომ დღეს არსებობს. ხო, არ ვიცი რატო ისმის ცუდად. მართალი რო გითხრათ. გასაგებია, მეგობრებო. შემდეგ არის აქ იმიჯის რეგლამენტი, რომელიც აუცილებლად შეგიძლიათ შეხვიდეთ და დაათვალიეროთ და რა უნდა იცოდეს, აი ეს კიდევ ძალიან საინტერესოა, რა უნდა იცოდეს Skyward Community-ს პარტნიორმა. მეგობრებო, აი ნამდვილად გეუბნებით, რომ კომპანია Skyward Community, მისი მართველობითი საბჭო, მისი ადმინისტრაცია და მთელი აი სისტემა, რომელიც არის დაყენებული ამ პლატფორმაზე და ამ კომპანიაში, არის უნიკალური საშუალება. ყველა მხრივ გაქვთ გზა გახსნილი იმისათვის, რომ ინფორმირება მოახდინოთ ნებისმიერი ადამიანის ძალიან მაღალ დონეზე, ძალიან სერიოზულად, ეჭვი რომ არავის შეეპარება, თავისი დოკუმენტებით, თავისი პრეზენტაციებით, თავისი ვიზუალური გაფორმებით და თქვენ ამაში არაფერი წოლება არ დაგჭირდებათ. მერწმუნეთ, მე რამდენიმე კომპანიაში ნამუშევარი ვარ და გეუბნებით, რომ ასეთი მორგებული სისტემა, როგორც Skyward Community პლატფორმიდან დაწყებული ყველაფრით აქვს, არ არსებობს სხვა კომპანიებში. იმ კომპანიებში ადამიანები თვითონ ქმნიან თავისთვის ყველაფერს, სარეკლამო გოლებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გამიგეთ? დააკვირდით მე ხლა დღეს თქვენ რასაც გიხსნით. ეს უკვე როდესაც რეგისტრირებულ ადამიანს საშუალება ეძლევა, რომ ვინმემდე ინფორმაცია მიიტანოს და თვითონაც ეს ყველაფერი წაიკითხოს და გამოიყენოს. ეს ერთი. ეს ერთი ნაწილი მხოლოდ. ეხლა მოდით გადავიდეთ მოვლენებში. მაგალითად პირველი, ეს არის ვებინარების და ტელეხიდების ინფორმაცია. სად ტარდება ვებინარები? შემდეგ რომელ ქვეყანაში სად ტარდება ფიზიკურად ოფლაინ ღონისძიება? ეს რა არის? ჩვენ სანამ პანდემია დაიწყებოდა, ვატარებდით ყველა ღონისძიებას ფიზიკურად. სასტუმროს დარბაზებს ქირაობდით, ფუშეტებს ვაკეთებდით, სტუმრებს ღებულობდით, ნეპატიჟებოდით და ეს არ იყო უბრალოდ დარბაზები, მეგობრებო, ეს იყო შერატონი, ეს იყო ჰილტონი და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან მაღალ დონეზე ვატარებდით პრეზენტაციებს და ჩვენ იქ რომ ამას ვატარებდით, ეს ყველაფერი აი ქეწერა. ესე იგი, თუ მაგალითად ვინმე ცხოვრობდა ბათუმში, ვინმე ცხოვრობდა თბილისში და ის პლატფორმაზე შედის და ნახულობდა, მე არ მიცნობს და ჩემი გუნდის წევრებს არ იცნობს, აი აქ, მეგობრებო, ნახავდა, რომ თურმე ბათუმში, ჰილტონში ტარდება პრეზენტაცია.
დრო მითითებულია, ყველაფერი მითითებულია, შეუძლია პირდაპირ მოვიდეს. გამიგეთ? აი აქ, სადაც ვებინარებია აღნიშნული, ხო? აი მაგალითად, აი ამ ვებინარების ნაწილში ნახეთ სიაში. ახლა დღეს არის პარასკევი დღე. თქვენ რომ შეხვალთ ორ შაბათს, სავსე იქნება მთლიანად მთელი შემდეგი კვირა. აი დღეს პარასკევს ვინც დარჩა რომ უნდა ჩაატაროს, აი ჩემი დუბლიკაციის ტრენინგი დევს აი აქ. აი აქედან ვაკოპირებ ხოლმე და ვაქვეყნებ ჯგუფებში. Da, ეს მეორე კიდე. Ეს არის პარასკევს საღამოს ვინც დარჩა. Დღისით ვინც ჩატარი ის უკვე აქ წაიშალა. Თქვენ რომ მოშაბათს დილას შეხვალთ, შეიძლება კვირასაც იყოს, უკვე დადებული საღამოს, ეს ნიშნავს რომ აბსოლუტურად რომელ ქვეყანაში, რა ენაზე, რა ტრენინგი, რა დასახელების თემით, ყველაფერი წერია მეგობრებო. Ეს ერთი რო წერია, ეს ღონისძიებები როდესაც ფიზიკურად ტარდება, საერთაშორისო კონფერენციების წერია და აი აქ არის ახალი ამბები, რომელიც იგზავნება მეგობრებო, აი დაიდო თუ არა ახალი ამბები. ნახეთ, თქვენ რომ ახლა ელექტრონულ ფოსტებზე შეხვიდეთ მეგობრებო, ეს ახალი ამბები Skyward Community-ის საინფორმაციო სამსახურიდან გექნებათ გამოგზავნილი ელექტრონულ ფოსტებზე. Და ნახეთ, ყველა ბოლო ამბავი, აი მაგალითად ამ კვირის რომ ავიღოთ, ხო, ახლა რომელი რიცხვია, მთელი კვირის ინფორმაციას იპოვით თქვენს ელექტრონულ ფოსტაზე. აქ ამ კვირის განმავლობაში ჩატარდა ალექსეი სუხადოევის ვებინარი, ასევე ჩატარდა ვლადიმერ მასლოვის ვებინარი. აი ეს ორივე ვებინარი ცალ-ცალკე როგორც ჯგუფებში ქვეყნდება და ესენი არიან მართველობითი საბჭოს წევრები. ესენი არ არიან, ვთქვათ, რიგითი სპიკერები, რომლებიც სიაში, მთლიან სიაში წერია აი ამ მოვლენების საბუთიებში, ხო? ეს ორი ადამიანი სისტემატურად ორ კვირაში ერთხელ ატარებენ ვებინარებს. ერთი არის იურიდიულ ფინანსურ საკითხებზე და კითხვა-პასუხის რეჟიმში, ეს არის ვლადიმერ მასლოვი და მეორე ალექსეი სუხადოევი. თუ კი რაიმე საინტერესოა Skyverse-თან დაკავშირებით და ზოგადად რა ხდება მსოფლიოში, ჩვენს კომპანიასთან მიმართებაში და საერთოდ ზოგად განვითარებაში და ტექნოლოგიებში და შემდეგ, ყველაფერზე საუბრობს ალექსეი სუხადოევი, იგივე ბლოკჩეინებზე, იგივე ტოკენიზაციაზე, ყველაფერზე, რაც დღეს თანამედროვე სამყაროს აინტერესებს მეგობრებო. ყველაფერზე საუბრობს. აი საოცარი ვებინარებია, როგორ შეიძლება ადამიანი დღეს მაგალითს ვიტყვი და ამ ეს რომ არ თქვა არაფერ შემიძლია, დღეს უსმენდეს დილიდან საღამომდე ტელევიზორს, სადაც ნეგატივის მეძი არაფერზე არ ლაპარაკობენ. Და იყო პარტნიორი ამ კომპანიის, ამ საოცარი კომპანიის პარტნიორი იყოთ, ინვესტორი იყოთ. თუნდაც მხოლოდ რეგისტრირებული, ხო? Და თქვენ არ თავდეთ თუნდაც აი ამ ვებინარებს, რომელსაც ატარებენ ვლადიმერ მასლოვი და ალექსეი სუხადოევი. Ან თუნდაც იმ ახალ ამბებს არ უყურებდეთ, რა ხდება აქტუალური, აი ნახეთ აქტუალური ახალი ამბები არაბეთის ემირატებში. როგორ შეიძლება ეს არ ნახო, მე თუ ინვესტორი ვარ? Ან თუ არ ვარ ინვესტორი, მაგრამ რეგისტრირებული ვარ. აი რატომ არის ხოლმე ჩვენ მეგობრებო, რომ ნებისმიერ ადამიანს ვეუბნებით, გააკეთეთ რეგისტრაცია, რომ თქვენთვის ყველაფერი იყოს გახსნილი. თუ ეს ადამიანები რეგისტრაციასაც არ აკეთებენ, რა თქმა უნდა, იცით რა, აღარც, ასე ვთქვათ, აღარც ყვებით ზედ. აი ჩვენ ახლა ამ ტრენინგებზე პარასკევობით ყოველთვის ვატარებთ ტრენინგს, როგორ უნდა ელაპარაკოთ ადამიანს, როგორ დავპატიჟოთ, როგორ აუხსნათ, როგორ მივცეთ ინფორმაცია, რა ინფორმაცია უნდა მივცეთ, შემდეგ როგორ უპასუხოთ კითხვაზე, პასუხებზე და ამის მერე თუ ადამიანი კიდე არ რეგისტრირდება, უნდა დაანებოთ თავი. აი მართლა გეუბნებით, უნდა დაანებოთ თავი. იმიტომ რომ ჩვენ ვეუბნებით, რომ თუ გინდა რომ აბსოლუტურად იყო ინფორმირებული, რა ხდება ამ კომპანიაში, ჩემს იქით, თუნდაც ჩემთან სულ არ გინდოდეს ურთიერთობა, თუ უცხო ადამიანი ხარ, ხო? იმიტომ რომ თქვენ იცით კარგად, რომ სოციალური ქსელებიდან დღეს ბევრი სტუმარი შემოდის ჩვენ რეკლამაზე და აწერენ ხელს იმას, რომ აინტერესებთ ინფორმაცია, ჩვენ ვეუბნებით, რომ დარეგისტრირდეთ პლატფორმაზე. პლატფორმაზე რეგისტრაცია რატომ არის საჭირო? რეგისტრირებულ ადამიანს ყველა კუთხიდან, ყველა მხრიდან, ელექტრონულ ფოსტაზე, SMS-ების სახით, კომპანია ტელეფონითაც უკავშირდება, პლატფორმაზე უამრავი ინფორმაცია იდებოდა. თუ შენ ეს არ გაინტერესებს, მაშინ რაღაში გაინტერესებს? Skyward Community და მისი აქციები და მისი შინაარსი, ხო? აი მერწმუნეთ, თუ ადამიანი რეგისტრაციას არ აკეთებს, დაანებეთ თავი და მორჩა. ან სწორად უნდა აუხსნათ, რატომ უნდა გააკეთოს რეგისტრაცია. დღეს მე დღევანდელ ტრენინგს ვუძღვნი იმ ადამიანებს, ვისაც უნდათ მუშაობა და ვისაც უნდათ რომ თავის ახლობლებს გააგებინონ, რატომ უნდა იყვნენ რეგისტრირებული აი ამ პლატფორმაზე. არ ვამბობთ იმას,
რომ გინდა თუ არა მოდი და გააკეთე ინვესტიცია. თქვენ კარგად იცით ჩვენი კომპანიის იდეოლოგია, რომ არავისთან ჩვენ დაძალების, ზედმეტი მოტივაციის, ზედმეტი მითითების, ზედმეტი დახმარების, ზედმეტში, სიტყვა ზედმეტში ითვლება, რომ არ მოვახვიოთ თავს არავის, არც ოჯახის წევრს, არც ნათესავს, არც მეგობარს და არც უცხო ლიდებს, რომლებიც სოციალურ ქსელებიდან გვაკითხავენ, ხო? არავის არ მოვახვიოთ თავს ჩვენი აზრები. აქ არის ლაპარაკი, თუ მაგალითად ადამიანს აინტერესებს შენ სად მუშაობ, ვისი ინვესტორი ხარ და ასე შემდეგ, ეუბნები, დარეგისტრირდი. შედი, შენ ყველა ინფორმაცია გექნება, ეს არის სატელევიზიო არხებიდან დაწყებული, აი ყველაფერი აქვს, ხო? და მე მიხვდები მესადა ვარ. გააკეთეთ ეს. გააკეთებინეთ რეგისტრაცია თქვენს ნებისმიერ ახლობელს. ვისთანაც გილაპარაკიათ, გადაურეკეთ და უთხარით. აი მე ხომ შენ აგიხსენი, ხომ დაგპატეჟე. ინვესტიცია ხომ არ გააკეთე? კარგი ბატონო. ინვესტიციის გარეშე დარეგისტრირდი და გაერკვია. რომელი არ მითხრა, რომ შენ მე ეს არ გამაგებინე. აი მართლა გეუბნები, დადგება მომენტი და დრო ძალიან მალე, რომ ეს ადამიანები საყვარლოს გეტყვიან. რატომ შენ მე წერსწორად არ ამიხსენე, ვერ გამაგებინე? მე ასეთი შემთხვევაც მქონია, რომ ეთყობა შენ მე ვერ კარგად ვერ ამიხსენი. ის ჭკვიანი იყო, მაგრამ მე თურმე კარგად ვერ აუხსენი, რახან მან აქამდე ინვესტიცია არ გაკეთა და აბა ეხლა ისეთი ცოტა რეაქციები და ეხლა ვიყიდო? აი ესეთი პასუხი მივიღეთ ძალიან ახლობელი ადამიანისაგან. Ну, რა თქმა უნდა, მე არ ავღელებულ, არ ავღელდი ამ პასუხზე, მაგრამ აქედან გამომდინარე გეუბნებით. ყველას, ვინც იცის, რომ თქვენ ხართ ამ კომპანიის პარტნიორი თანამშრომელი, ხო, უთხარით. გააკეთებ ინვესტიციას თუ არა ამ კომპანიას არ აინტერესებს, აი პირდაპირ ასე უთხარით. გააკეთე რეგისტრაცია, რომ უბრალოდ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ცხოვრობდეს ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ქალაქში, მთელს პლანეტაზე იყოს რაც შეიძლება მეტი პროცენტულად ადამიანი, რომელმაც იცის ამის შესახებ და მორჩა. აი ეს არის ჩემი მიზანი, მე რატომ დაგირეკე. ფულთან დაკავშირებით და ინვესტიციებთან საერთოდ ნუ ეტყვით და ეს ადამიანები ძალიან მალე მიხვდებიან ჩვენ რა პროექტში ვართ და თვითონ დაგიკავშირდებიან ამ ინვესტიციებზე. მე აწმუნეთ, რომ ასე იქნება. მიხვდით, აი რამდენი ინფორმაცია აქ, მეგობრებო, გარდა იმისა, რომ ისინი გახსნიან ამ მოვლენებს და ამ ახალ ამბებში შევლენ, აი ნახეთ, აწერია, ხო? ახალი ამბები, ყველა ახალი ამბები წერია, ხო? ამის იქით 2014 წლიდან კომპანია ოფიციალურად როდესაც დაიწყო მუშაობა კომპანია Skyward Community-მა და Skyway ჯგუფმა მუშაობა რო დაიწყო ანატოლიმსკის პროექტზე, იქიდან მოყოლებული დღემდე, აი ამ არქივში ნახეთ, აი ბოლოში, აი აქ არქივია. ამას რო დააჭერთ კიდევ უფრო, ესე იგი მთელი წლების განმავლობაში როგორ დაიწყო ნოლიდან და სად მოვიდა კომპანია და დღეს რას აკეთებს და ასე შემდეგ, ამას ყველაფერს ნახავენ და როდესაც ხედავ ასეთ განვითარებას, სადაც ამ ხელა არქივი გაქვს, კი ბატონო, შედით შეგვამოწმეთ რა გააკეთეთ ამ წლების განმავლობაში, ამ არქივში მოიძიეთ ნულიდან დღემდე რა გააკეთდა და თქვენ დარწმუნდებით, რომ კომპანია მუდმივ განვითარებაშია და ის კითხვები, ეჭვები, ფული ხომ არ დამეკარგება, რომ ვიყიდო ეს აქციები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აი ეს ეჭვები საერთოდ გაუქარწყლდება ამ ხალხს, იმიტომ რომ ამის, აი ამ არქივის ნახველი ვინც არის, ვინც დაათვალიერებს ამ არქივს და გაერკვევა, მათ ეს კითხვები საერთოდ აღარ აქვს, მეგობრებო, საერთოდ. მე მივხვდი, არა მარტო ეხლა მივხვდი, ბოლო ხანებში მაინც ძალიან მივხვდი, რომ ჩვენი პარტნიორები, თუნდაც აქტიური პარტნიორები, რომლებიც ხართ, მეგობრებო, არ ვიყენებთ, მოდი ჩემ თავსაც შევიყვან, ხო? არ ვიყენებთ სათანადოდ ამ უძლიერეს პლატფორმას, რასაც კომპანია გვიკეთებს. არაფერს არ ვიყენებთ. თორე აი ეს კითხვები იმ ადამიანებს, ვისაც სტუმარი ყავს და აი ამ კითხვებს ავენ, ეს სტუმრები დაარეგისტრირეთ და აი ასე უნდა მიუთითოთ სად უნდა შევიდნენ. ექსკურსია გაუკეთოთ ადამიანს ჩვენს პლატფორმაზე. რატო ვამბობ მე ამ ტერმინებს? სინამდვილეში ექსკურსია ჭირდებათ. აი წარმოიდგინეთ, რომ ჩახვედით რომელიმე ქალაქში, ხართ წასული, გადაიხადეთ თანხა, რომელიმე ნებისმიერი ქვეყანა და ქალაქი აიღეთ, ხო? არა გყავთ ექსკურსია მძღოლი და ყველაფერი ყველამ ისტორიაში ნამდვილად არიცით. არა და გინდათ, რომ ქალაქი დაათვალიეროთ, ხო? თუ ექსკურსია მძღოლი გყავთ, აბსოლუტურად იგებთ სად რა არის ამ ქალაქში და თუ არა გყავთ, როგორ დადიხართ, ხო? ქაოსურად რაღაცას მიადგებით, შეიძლება იმ ქვეყნიდან ჩამოყვიდეთ სახლში, გავიდეს დრო და თქვენ ტელევიზიაში, თქვენ კარგად იცით დღეს ტელევიზორში არის ხოლმე გადაცემები
ქალაქებს ქვეყნებს თუ ათვალიერებენ და ყველა კუთხე კუნჭულს რომ ნახულობდა, მართლა ძალიან საინტერესო გადაცემებია, ერთადერთი მაგ გადაცემებს უყურებ მე პირადად. ასე მგონია მე მოგზაურობ თქო იმ ქვეყნებში, იმდენად საინტერესოდ მიყავთ ეს გადაცემები, ხო? და მე აღმოაჩენთ რომ იმ ქალაქში შენს ნაყოფი ხარ და ეს არაფერი არ გინახია. რატომ? იმიტომ რომ არ ყავდა ადამიანი, ვინც გზას გაიყვალავდი, მასთან ერთად ექსკურსია მსგავსი არ ყავდათ. ხომ არის გულდასაწყვეტი, ფული გადაიხადეთ, ჩახვედით, ჩამოხვედით და ამ დროს არაფერი გინახიათ. აბსოლუტურად იგივეა. აი ახლა ის პარტნიორები, რომლებმაც მე კითხვით მომართეს, წარმოდგენა არ ჰქონდათ. აი ამ ყველაფერზე იცით თქვენ, წარმოდგენა. მაგრამ ძალიან პოზიტიური ისინი ინვესტორები არიან, რომლებმაც თქვენ რომ ჩვენ იცით როგორი რაოდენობის აქციები გვაქვს ნაყიდი. აქციების კარგი რაოდენობის აქვს ნაყიდი, ფულიც გადახდილიათ, სერტიფიკატებიც მიღებული აქვს, მაგრამ ინფორმირებულები არ არიან. იმ დონეზეც კი რომ თავის მეგობარს აუხსნან რაში აქვს აქციები ნაყიდი და საერთოდ რა ხდება Skyway-ში. მე ხომ საოცრებაა, ხო მე გაოცებული ვიყავი, მართალი რომ გითხრათ. ამიტომ ნახეთ აი ეს ექსკურსია ყველას. არ დაგეზაროთ, არავითარ შემთხვევაში არ ჩათვალოთ, რომ თუ ადამიანი ინვესტიციას არ აპირებს, არ გააკეთა ინვესტიცია, იმას უნდა აი ყველაზე დიდი შეცდომა, რასაც ჩვენ ვუშვებთ, მეგობრებო, არის სწორედ ეს. ადამიანი თუ დარეგისტრირებულია, ის ჩათვალეთ, რომ არის იგივე ინვესტორი თქვენი გუნდის წევრი და მას სჭირდება ეს ყურადღება აუცილებლად. Ну, რა თუ არ გემორჩილებათ და არანაირად არ უნდა რომ დაგიჯეროთ და ეს ინფორმაცია მოიძიოს, რა თქმა უნდა მასაც დავალებებ თავს ახლა, ვერავის რომ გადავყვებით, მაგრამ როდესაც ინვესტიციას არ აკეთებენ, ინტერეს კარგავენ პარტნიორები და მათ ყურადღებას არ აქცევენ. ეს ძალიან საყურადღებოა ამ ადამიანებთან მუშაობა, მეგობრებო. აი ეს პირველი პარტნიორების მენიუში ინსტრუმენტები პარტნიორის, მეგობრებო, გამიგეთ? ინსტრუმენტები პარტნიორის წერა მე თქვენ გაჩვენეთ, ამაშია ინფორმაცია, რაც აუცილებლად უნდა მიუთითოთ, რომ ეს წაიკითხონ და ისწავლონ. და მეორე ახალ ამბებში, აი აქ და ვებინარები. ვებინარებში არის, მეგობრებო, ცოცხალი გადმოცემა. აი როგორც ახლა მე ვზივარ, თქვენთან საუბრობ და დღეს რაც არის აქტუალური, აი დღეს დღევანდელი პროგრამა ჩვენი დუბლიკაციის ტრენინგის შევადგინე იმის მიხედვით, რა მოთხოვნა იყო ადამიანებისგან. არასოდეს არ ავართ ერთი და იგივე ჩვენ. არასოდეს. ესევია პრეზენტაციები. არასოდეს არ არის ერთი და იგივე, მეგობრებო, და ამდენად არის საინტერესო, რომ ყველა ვებინარზე შემოხვიდეთ. თქვენ ამ ვებინარზე ახლა გაიგეთ და მიხვდით. რას მიხვდით? რომ ის ადამიანები, რომლებიც ოდესღაც დაინტერესდეთ, უნდა დაარეგისტრიროთ, ეს ერთი, რასაც აუცილებლად უნდა მიხვდეთ. მეორე, ვინც კალთ დარეგისტრირებული, აუცილებლად შეხმერეთ და გაარკვიეთ ეს ადამიანები და უთხარით, რომ მოდი იცი რა, ხომ შენ დარეგისტრირებული ხარ, თუ იცი შენ ჩვენი პლატფორმა კარგად, მოდი მე შენთვის აი გამოვყოფ ნახევარ საათს ამ და ამ დროს შევთანხმდეთ, მე შენ მინდა რომ ექსკურსია გადატარო ჩვენს პლატფორმაზე. თუ იტყვის რომ მე ყველაფერი ვიცი, შევდივარ ხოლმე და ასე შემდეგ, მაინც დაჟინებით მოითხოვეთ მასთან ერთად ექსკურსია თქვენ მის პლატფორმაზე, რომ შეიყვანოთ და ეს აჩვენოთ. იმიტომ რომ მართლა არიციან ადამიანებმა აქ რა ინფორმაცია გამოქვეყნებული, არიციან. გამიგეთ? მოდით ავიღოთ ბანკინგის სისტემას, თუნდაც აი გადარიცხვებს. თქვენ როდესაც ამაზე ილაპარაკებთ, ჯერ პარტნიორებში შეიყვანთ, მერე ახალ ამბებში შეიყვანთ, მერე ბანკინგში შეიყვანეთ. ესეც არის ერთგვარი ისეთი მიდგომა ბიზნესში, დააგვირდით ახლა რასაც მე თქვენ გიხსნით, ბანკინგში შეიყვანეთ და ანგარიშის შევსებაში. აი, როდესაც თქვენ აქ შეიყვანთ, დეტალებში აუხსნით ადამიანებს, აქ შეიყვანეთ ნებისმიერი თანხა, ნუ თქვათ $100, ხო? და გადადით საბანკო სისტემებზე. საბანკო სისტემებზე რო გადავყალთ, მეგობრებო, ნახეთ, გაამახვილეთ ყურადღება ამაზეც. კრიპტოვალუტით გადახდაზე აუცილებლად გაამახვილეთ ყურადღება, გახსენით ეს და აჩვენეთ კრიპტოვალუტებით როგორ შეიძლება გადაიხადოთ. ნახეთ რა ხდება, რამდენია. ნახეთ, დღეს, მეგობრებო, საქართველოს ავიდეთ თუ ევროპას, მნიშვნელობა არ აქვს. ადამიანები ფლობენ კრიპტოვალუტებს, რაღაც პლატფორმებზე არიან შესული, ფული აქვთ ჩადებული, აქვთ რაღაც სხვადასხვა სახის კრიპტოვალუტები ნაყიდი და ისევე როგორც ჩვენთან აქვს ბევრს ნაყიდი აქციები და ბევრ ამაზე წარმოდგენა არ აქვს. აი ამ კრიპტოვალუტებში ძალიან ბევრი ადამიანი ვერ ერკვევა, მაგრამ ინვესტიცია გაკეთებული აქვს. იმაშიც არ არიან გარკვეულები, ესეთი შემთხვევა ჩვენ ჰქონდა, რომ ვერ გიპასუხებენ, ბიტკოინი აქვს ნაყიდი და რამდენი რა აქვს ნაყიდი, წარმოდგენა არ აქვს.
ვიღაცა მე დრო შეიყვანა, თანხა გადაიხადა, კი რაღაცა წილი აქვს. შეიძლება ერთი ბიტკოინი აქვს, შეიძლება ორი აქვს. ყოველ შემთხვევაში, მეგობრებო, სხვადასხვა კრიპტოვალიუტებში არის ხალხი გაერთიანებული და აქვს შეძენილი რაღაც წილები, ხო, პროცენტულად. ის ადამიანები შეიძლება აი ამის დათვარიელებით აზრზე მოიყვანოთ თქვენ, რომ მათ შეუძლიათ, თუნდაც ის კრიპტოვალიუტა, რომელიც ოდესღაც ნაყიდია და აქვს გაყინული, მას მიაჩნია, რომ ის ოდესღაც რაღაცას აიღებს. ან აიღებს, ან არ აიღებს. შეიძლება მათ შორის იყოს აი ეს ვარიანტები, რაც აქ არის გამოქვეყნებული. არავინ არ იცის. დათვარიელებინეთ, აუხსენით და იმ ფორმატშიც გადავლენ, რომელიც აი ესე გაყინული აქვთ და ჯერ არისია სადრა უნდა გამოიყენონ და როგორ. მერე ჩვენ მივეხმარებით, რომ აი იმ თავის ბიტკოინის თუ რაღაცა კრიპტოვალიუტით შეიძინოს კიდევ აქციები, იმიტომ რომ იქ შეიძლება მასას ჰქონდეს გაყინული კარგა ხანს. შემდეგ აი მაგალითად საბანკო გადარიცხვებს უხსნით. თუ თქვენ საბანკო გადარიცხვებში აუხსნით, რომ იცით სვიფტით გადარიცხვა რას ნიშნავს, რომ არის დაბალი პროცენტი, რომ დაგრჩება დოკუმენტი, რომელიც ბანკით გადაირჩება, რანაირი მეთოდით ხდება და ასე შემდეგ, მეგობრებო, ხო? შეიძლება ადამიანს სურვილი გაუჩნდეს ვინმეს ეს აუხსნას და რატომ? იმიტომ რომ ნდობის ფაქტორი, როდესაც ამდენი საბანკო გადახდების სისტემები აქვს კომპანიას, ეს ნიშნავს, რომ ნდობის ფაქტორს უმაღლებთ იმ ადამიანს, ვისაც ელაპარაკებით. ნდობა ეგრევე მოდის. და თუ თქვენ ამას არ აკეთებთ, ეს არის ლიდი, თუ ეს არის თქვენი მეგობარი, მნიშვნელობა არ აქვს, გნებავთ ოჯახის წევრი იყოს. თუ თქვენ ეს ნაბიჯები გავლილი გაქვთ მათთან, დამიჯერეთ, რომ კიდევ ერთხელ შეახსენეთ, კიდევ ერთხელ შემოიყვანეთ, ნდობა გაიზრდება და სურვილი მოემატებათ ინვესტირების. აი ამ ყველაფერს ვაჩვენებთ. ესე იგი, იწყებთ პარტნიორული პროგრამით, გადადიხართ ახალ ამბებში და მოვლენებში, საბიციებში. შემდეგ აჩვენებთ საბანკო სისტემებს, მეგობრებო, და შემდეგ გადადიხართ ინვესტიციებზე. ნახეთ, თუ თქვენს პლატფორმას უხსნით, ხსნით სერტიფიკატების ნაწილს და აჩვენებ, აი ნახე, ჯერ არავითა შემთხვევაში არ მიყავთ ინვესტიციის შეთავაზებაზე და აჩვენებ თქვენ საკუთარ ნაყიდ აქციებს. აი ნახეთ ჩემი პაკეტები, მეგობრებო. მე ჩემს მეგობრებს ამას ყველას ვეუბნები. ნახეთ რა წერია აქ. მოუყევი თქვენს მეგობრებს, რატომ გააკეთეთ ინვესტიცია Skyway-ში. ხედავთ? აი აქ არის მაგალითები და ვინ რატომ გააკეთა ინვესტიცია Skyway-ში. ნახეთ რამდენია. ეს აუცილებლად დაათვალიერებინეთ. და აქვე არის, მეგობრებო, თქვენი ინვესტიციების რეესტრი გატარებული, ზოგი რეესტრით არის, ზოგი რეესტრის გარეშე ჯერ და ასე შემდეგ. რაც მე ამ კომპანიაში ვარ, მუდმივად მაქვს შეკვეთა ახალი პაკეტის. თან ამას აჩვენებ თქვენს მეგობარს. აი აქ წერია, რომ აქ თუ დააჭერთ, მოგივად ამონაწერი რეესტრიდან თქვენ ელექტრონულ ფოსტაზე. ესეც აუცილებლად აჩვენეთ. აქედან მე ამონაწერი პირდაპირ ელექტრონულ ფოსტაზე მომივა. ეს არის ძირითადი ჩემი დოკუმენტი. და იქვე შეგიძლიათ გახსნათ რომელიმე სერტიფიკატი, მაგალითად, და აჩვენოთ რომელიმე სერტიფიკატი გახსნათ და აჩვენოთ ბატონო. აჩვენოთ მეგობრებო სერტიფიკატი როგორ გამოიყურება და შემდეგ უკვე შეგიძლიათ აი აქედან, ხო? ინვესტიციის პაკეტები აჩვენოთ. დებით, ხო? ინვესტიციის პაკეტები აჩვენოთ აი აქ, მეგობრებო. აი ასე, მეგობრებო, ძალიან ასე ვთქვათ, საინტერესო ექსკურსია გავიარეთ. ცუდად გესმოდათ, ხო? ესე იგი, რომ იყო გაზიარებული ეკრანი, გესმოდათ ცუდად, მეგობრებო? ჩვენ ახლა რა გავაკეთეთ, იცით მეგობრებო? აი მე თქვენთვის უნდა ამეხსნა, მე ხა ჩავრთავ ჩვენ ტრენინგებს. ნახეთ, ჩვენ ახლა გავიარეთ, მეგობრებო, ის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, რა უნდა გავაკეთოთ პარტნიორთან, არაპარტნიორთან, რეგისტრირებულ ადამიანთან, ის ჯერ პარტნიორი არ არის, რა უნდა გავაკეთოთ ამ ადამიანთან, რომ მან
მიიღოს მეტინდობა, ჩვენიგან მოიპოვოს მეტინდობა, ეგ ერთი. სურვილი გაუჩნდეს ჩვენთან თანამშრომლობის, ეგ ორი. და მესამე თუ კი ის გააკეთებს რეგისტრაციას, სად და რაზე ექნება წვდომა. აი ეს არის სამი. თუ თქვენ ეს სამი ფაქტორი გავლილი ამ ადამიანებთან, მერწმუნეთ, რომ ისინი ინვესტორები ხდებიან. და როდესაც ხდებიან ინვესტორები, ისინი არიან ყველაზე ჭკვიანი ინვესტორები, იმიტომ რომ იმათ უკვე ეს ყველაფერი იციან, სად რა არის. ისინი არ გამოტოვებენ არცერთ მოვლენას, რომ არ მოუსმინონ, არ ნახონ, არ გამოტოვებენ ელექტრონულ ფოსტაზე შემოსულ ახალ ამბებს და ყოველთვის შევლენ თავის პლატფორმაზე და იქნებიან მოწესრიგებული, დისციპლინირებული პარტნიორები. რატომღაც ყველაზე ნაკლები ყურადღება იმ ადამიანებს აქვთ ხოლმე, რომლებიც არ აკეთებენ ინვესტიციას. მე ამას გეუბნებით აბსოლუტურად გახსნილად. ეს რეალურად ასეა. თუ ადამიანი ინვესტიციას არ აპირებს, გადაიფიქრა, არ უნდა კიდე რეგისტრირდა, მაგრამ ასე შემდეგ როგორმე უნდა მიაღწიოთ დარეგისტრირებულ ადამიანებთან ისეთ შეხვედრას, ნახევარი საათი რომ დაუთმოს და თქვენ მოგისმინოთ, რომ ეს ყველაფერი აჩვენოთ. თუ თქვენ არ შეგიძლიათ აი ეს ზეპირსი თქვენად ელაპარაკო და პრეზენტაციები ჩაუტარო და არ შეგიძლიათ, ზეც არ არის. ეს არის იცით რა, უფრო დახვეწილი შეხვედრა და უფრო ნაყოფიერი, ვიდრე აი ამ სლაიდების და პლატფორმის გარეშე ზეპირსი თქვენად ელაპარაკოთ, იმიტომ რომ იქიდან ადამიანი ალბათ 2-3% იმახსოვრებს, მეც ვერა. დაგელაპარაკოთ ტელეფონზე, თქვენ ეს უთხარით, რა კომპანია, გაეცით კითხვებზე პასუხი და მოკლედ ძალიან აქტიურად ასცენთ კითხვებზე პასუხს და როგორც კი გათიშავს ტელეფონს, შეიძლება იმას იმ წუთშივე ავიწყდება გადაერთობა თავის საკითხებზე და მორჩა. გამიგეთ რა შეასაქმე. აი ჩვენ ამ ბოლო ხანებში ვატარებთ ხოლმე კითხვა-პასუხის რეჟიმში მეგობრებო პრეზენტაციებს და კითხვა-პასუხის რეჟიმში ჩვენ მათან ვმუშაობთ. იმიტომ რომ მიიღონ მათ ყველა კითხვაზე პასუხი. სინამდვილეში ეს ადამიანები კი უსმენენ ამას ყველაფერს, ზუმშიც ხვდებით, გვინდა რომ ვიზუალურად დაგვინახონ და ასე შემდეგ. აი ხლა ჩავატარებთ კვირას პრეზენტაციას, მე პირადად ჩავატარებ, სადაც იქნება ლაბარაკი, აი სწორედ პლატფორმის ექსკურსია უნდა გავაკეთოთ. მაგრამ აი ამ ფორმატში, მიროპოლისის ფორმატში, ბევრად უკეთესია პლატფორმის ექსკურსია, ჩავატაროთ, ხო, გავატაროთ თავიდან მოდე პლატფორმაზე ჩვენი პარტნიორები, თუმცა აქ შემოდიან მხოლოდ პარტნიორები, იქ უფრო არის მოხერხებული, აი აქ უფრო სწორად ამ ვებინარზე, ვიდრე ზუმში. თუმცა ზუმში შესაძლებელია, შემოიყვანეთ ზუმში თქვენი სტუმრები და თუნდაც არ იყოს დარეგისტრირებული, ამ პლატფორმას თავიდან ბოლომდე გავივლით. იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა, აქ არის ძალიან ბევრი სიახლე, ძალიან ბევრი დოკუმენტია და ვეცდებით, რომ აი ესეთი გაზიარების, ეკრანის გაზიარებით მე თავიდან ბოლომდე თქვენ სტუმრებს ჩაუტარო ექსკურსია. ვინ უნდა იყვნენ ეს სტუმრები? ეცადეთ, რომ ეს სტუმრები იყვნენ რეგისტრირებულები, აუცილებლად იყვნენ რეგისტრირებულები. თუ კი იქნებიან, თუ არ იქნებიან რეგისტრირებული, არც ეს არის პრობლემა. შემოიყვანეს სტუმარი, არის სტუმარი, შემდეგ დარეგისტრირდება, რომ ეს კონდეს. და მე ყველაფერს აუხსნიმათ და თქვენ მერე გეცოდინებათ როგორი მეთოდით, აი დღეს მე თქვენაც აგიხსენით. ყველამ უნდა გააკეთოთ ეს ნაბიჯი. თქვენ გეცოდინებათ ამ ადამიანებს, საიდან დაიწყოთ მათთან მუშაობა. თუ მიაღწევთ, რომ ის დარეგისტრირდება, მეგობრებო, გუნდის შესაქმნელად, გუნდის რას ნიშნავს იცით, ადამიანი რომ დარეგისტრირდა და ინვესტიციაც გააკეთა, თუნდაც $10,000, შეიძლება ეს ადამიანი თქვენი გუნდის წევრი არც არასოდეს არ გახდეს, თუმცა არის ნაცნობი, არ არის აქ ლაბარაკი უცხო ადამიანზე. რატომ? იმიტომ რომ მას ზუსტად იმ მიმართულებას ვერ აძლევთ, რა მიმართულებას თქვენ გუნდს შეგაქმნევინებთ. და თუ ის არის მსხვილი ინვესტორი და თანაც თქვენი გუნდის წევრი, ჩათვალეთ, რომ ძალიან მდიდარი ადამიანი ხართ. იმიტომ რომ ასეთი გუნდის წევრი ყავთ, ასეთი შეგნებული, ასეთი მომავლის ხედვით, ხო? ასეთი მსხვილი ინვესტორი და თანაც თქვენი გუნდის წევრი. ის იქნება ბევრად აქტიური ყველა საკითხში. მაგრამ ის რომ გახდეს თქვენი გუნდის წევრი, თქვენ ამ ნაბიჯებს არ აკეთებთ. გამიგეთ? აი ეს ნაბიჯებია გასაკეთებელი. პროფესიონალურად, ძალიან მაღალ დონეზე ვაჩვენოთ ის, რაც კომპანიამ ჩვენ შეგვიქნა და ჩვენ ამას არ ვიყენებთ. ლაპარაკით მარტო სიტყვების გადმოცემით, მარტო ჩქარაგავცეთ კითხვებზე პასუხი და ასე შემდეგ, თქვენ ხო ხვდებით, რომ ფაქტიურად ეს ხმა არის მის, თუ რა შეიძლება ხმა არის მის?
მთელ ეკრანზე გაშალენ და ხო რა არ არის გაშლილი ეს ტელეგრამზე, არ ვიცი. ტელეგრამზეა გაშლილი, მე მგონი. არა. ხო, რა ვიცი, მეტი არ იშლება და. უფრო იშლება, არ ვიცი. Ну, კარგი, თანქნათ ახლა. გასაგებია, ხო, მეგობრებო? აი ეს მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც მე მინდოდა თქვენთვის მეთქვა. გადავხედოთ ახლა ჩვენ სლაიდებს კიდევ რა შეიძლება მივამატოთ დღევანდელ თემას. და კიდევ დეტალებს აგიხსნით თუ არის კიდევ მნიშვნელოვანი. პირველი რაც მე მინდა გავაკეთოთ ეს იქნება მეგობრებო კვირას პრეზენტაციას რომ ჩავატარებ, დაპატიჟეთ ბევრი თქვენი სტუმარი და რეგისტრირებული ადამიანი და გავაკეთოთ აი ესეთი ექსკურსია, ეგ ერთი. და ნახოთ როგორი შედეგები იქნება. კითხვა-პასუხის რეჟიმით შეიძლება, მაგრამ ამ კითხვა-პასუხში, რასაც რა კითხვებსაც ისინი სვამენ, წინას არ ან შემდეგ სვამენ ხოლმე, როდესაც როდესაც ვატარებთ ა როდესაც ამეხოლმე ხო ფაქტიურად ხო ისეთ კითხვებს რასაც ეგენს ან ყველაფერი პლატფორმაზე დევს აი ნამდვილად და თვითონ კონკრეტულად თვითონ პლატფორმის იმიჯი რასაც ესენი დაინახავენ ჩვენი სტუმრები ხო ისინი მიხვდებიან შემდეგ კიდევ რა კითხვა შეიძლება დასვა ყველაზე დიდი ნდობის ფაქტორი მოვა აი ასეთი მეთოდით ეს მეთოდი ჩვენ არ გაგვიკეთებთ თუმცა ასე ვაკეთებთ ხოლმე შეიძლება მაგრამ ვაკეთებთ უფრო ტრენინგებზე ხო მოდით ეს მეთოდი კვირას განვახორციელოთ და მე თქვენ პირობას გაძლევთ რომ ეს ადამიანები უფრო სიღრმეში შევლენ ამ კომპანიის ინფორმაციას უფრო სიღრმისეულად შეისწავლენ და უფრო იქნება დამაჯერებელი ყველაფერი და უფრო მეტი ნდობა ას მოვიპოვებთ ჩვენ და უფრო წინ წავიდეთ ამ ადამიანებს თუმცა აქვე მინდა გითხრათ რომ როგორ ხდება ამ ადამიანების ბოლომდე მიყვანა ასე ვთქვათ ხო როგორ ხდება ეს ჩვენ კი ყველაფერს გავაკეთებთ, გავაზიარებთ ეკრანს, ექსკურსიას ჩაუტარებთ ასე შემდეგ, მაგრამ თქვენ თუ შემდეგ ისინი უყურადღებოდ და ტოვეთ და აბსოლუტურად არ შეეხმიანეთ, აღარ დაურეკეთ, აღარ უკანახეთ, აღარ მისწერეთ ასე შემდეგ, იქაც საჭიროა ის ეტაპი, აი ბოლო ნაბიჯიდან ამ ეტაპზე გადაყვანა ამ ხალხის, რომ გაიგონ როგორ უნდა წავიდნენ შემდეგ ინვესტიციებისაკენ. თუმცა ამ ტრენინგს ჩავატარებთ მეგობრებო ამ ტრენინგს ჩვენ ჩავატარებთ, დავასრულებთ უფრო სწორად ინვესტიციის პაკეტებით. და რატომ უნდა გაკეთდეს ეს ინვესტიციები ამ მომენტში, აი ამასთან დაკავშირებით ვილაპარაკეთ. და მაინც და მაინც დღეს რატომ უნდა გაკეთდეს, ამ თვეში რატომ უნდა გაკეთდეს, მე-14 ეტაპზე რატომ და ასე შემდეგ. ეს იქნება თავიდან ბოლომდე დამთავრდება აი ამ პაკეტებზე საუბრით. მე თქვენ ახლა მოგიყევით შინაარსი კვირას საღამოს 9 საათზე როგორ პრეზენტაციას ჩავატარებ. რომ იცოდეთ თქვენ წინასწარ. დღეს მე მინდა ეს ტრენინგი ამით დავასრულო, იმიტომ რომ იყო საკმაოდ მოცული დიდი თემით და დაგემშვიდობოთ კვირამდე. და კვირას ჩვენ შევხვდებით უკვე სტუმრებთან ერთად ერთმანეთს. ასე რომ მეგობრებო, დიდი მადლობა ყურადღებისათვის. დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე, უფრო სწორად კვირამდე. კარგად იყავით. მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავით.